ხანგრძლივი და მრავალათასიანი პროტესტის ფონზე მიღებული კანონის აღსრულება საქართველოში დაწყებულია. სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის 2024 წლის 2 სექტემბერი სახელმწიფოს მიერ განსაზღვრული ბოლოა და უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრში დასარეგისტრირებლად. არასამთავრობო ორგანიზაციებისა და მედიის დიდი ნაწილი ამ რეესტრში დარეგისტრირებაზე უარს ამბობს, რადგან მათ მიაჩნიათ, რომ საკუთარი თავის უცხოური ძალის ინტერესების გამტარებლად მოხსენება მათთვის ღირსების შემოხავია. ჩვენ არ ვაპირებთ რუსული კანონები ცხოვრებას საქართველოში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგმება ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, თუმცა ჩვენ ამას ყურადღებას არ ვაქცევთ. ჩვენთვის ყველაზე მთავარი არის დღეს უკვე არჩევნები, არჩევნებზე დაკვირვება და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. 50 დღიანი უწყვეტი პროტესტის ფონზე მიღებული კანონის აღსრულება 2024 წლის 1 აგვისტოს დაიწყო. სწორედ ამ დღეს შეიქმნა რეესტრი, სადაც უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციებად უნდა დარეგისტრირდნენ საქართველოში ადამიანის უფლებებზე, საარჩევნო საკითხებზე, ინსტიტუციების გამჭირვალობაზე, განათლებასა თუ სხვა საკითხებზე მომუშავე ორგანიზაციები. იუსტიციის მინისტრის ბრძანების მიხედვით მათი პერსონალური მონაცემების ნაწილი უნდა გასაჯაროვდეს. სწორედ ამ ბრძანების შეცვლის თხოვნით მიმართა დღეს სახალხო დამცველმა მინისტრ რატი ბრეკაძეს. ომბუდსმენი მიიჩნევს, რომ ამ მონაცემების გამოქვეყნება გაუმართლებელი და ზიანის მომტანია. ერთი თვის განმავლობაში უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრში სამოქალაქო ორგანიზაციების დაახლოებით 1% დარეგისტრირდა. ყველა სხვა ამაზე უარს ამბობს, მიუხედავად იმისა, რომ პირველ ეტაპზე 25000 ლარით დაჯარიმდებიან. საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ეგრეთ წოდებული გამჭირვალობის კანონის ხელახლა ინიციირებიდან დღემდე ქვეყნის ევროპელი და ამერიკელი პარტნიორები ამ გადაწყვეტილებას მკაცრად აკრიტიკებენ. დასავლელი ლიდერები თუ დიპლომატები არაერთხელ აღნიშნავენ, რომ ამ კანონის მიღება და ამოქმედება ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესს აზიანებს. თბილისში საერთაშორისო კონფერენციაზე მყოფმა ჯორჯ ბუშის საპრეზიდენტო ინსტიტუტის დირექტორმა დევიდ კრამერმა სადავო კანონს მთავარი შეცდომა და უკან გადადგმული ნაბიჯი უწოდა. დიპლომატმა აღნიშნა, რომ ეს არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე შემთხვევით არ ხდება. ასულ წელს საქართველოს ევროკავშირმა მიანიჭა ბლოკის წევრობის კანდიდატის სტატუსი და ამის შემდეგ ჩვენ ვნახეთ მთელი რიგი ცვლილებები, მათ შორის განცხადება იმის შესახებ, რომ ბიძინა ივანიშვილი ბრუნდებოდა პოლიტიკაში. შეიცვალა პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ. არასამთავრობოებთან დაკავშირებული კანონმდებლობა, რომელიც მიიღეს ძლიერი წინააღმდეგობის ფონზე ქვეყნის შიგნით თუ მის ფარგლებს გარეთ საქართველოს მოკავშირეების მხრიდან. თუმცა იყო ძლიერი მხარდაჭერა რუსეთიდან. ჩემი შეხედულებით, სამოქალაქო ორგანიზაციებთან დაკავშირებული კანონმდებლობა არის მთავარი შეცდომა და უკან გადადგმული ნაბიჯი საქართველოსთვის. ჩვენ ყველა ვხედავთ, რას აკეთებენ არასამთავრობო ორგანიზაციები ამ ქვეყანაში. სამწუხაროა, რომ ეს ხდება არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე და ასევე ვთვლი, რომ ეს არ არის უბრალოდ დამთხვევა და რომ ეს მიზანმიმართულად ხდება. ეგრეთ წოდებული გამჭირვალობის კანონზე ქვეყანაში სამართლებრივი დავა მიმდინარეობს. პრეზიდენტმა, სამოქალაქო სექტორმა და ოპოზიციურმა პარტიებმა საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელებით მიმართეს სადავო კანონის ჯერ შეჩერების, შემდეგ კი საბოლოოდ გაუქმების მოთხოვნით. საკონსტიტუციო განხილვები სამ დღეს გაგრძელდა. ახლა ქვეყნის ხელისუფლების უმნიშვნელოვანეს მასშტაბ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, შეაჩერებს თუ არა კანონის აღსრულებას ან გაუქმებს თუ არა მას კანონის, რომელსაც თვეების განმავლობაში ათასობით მოქალაქე ეწინააღმდეგებოდა.